Regionul Gamitare Biseda Infrastructuri sa Ministro Uritris Mușaubis Angarișis prezentația Smart House. Pida pe rețea și tau sa stumra Holiday Inn, sa dați jurnaliste biscuit host, Ministrul Smogile Georgia Mășucheliu Pasuhats. Sa pe suftida, ucnida, ceni, mokalakevis, sicoschos. Ჩვენ მოვაწესრიგეთ 19 ნაგავსაყრელი, მხოლოდ 2014 წელს ქვეყნის მასშტაბით დავიწყეთ წყალმომარაგების პროექტები, მასშტაბური პროექტები, მინდა აღვნიშნო, რომელთა დასრულების შემდეგ დაახლოებით 300,000-ზე მეტ ადამიანს ანაკლიაში, მესტიაში, ურეკში, შეკვეთილში, ფოთში, ქუთაისსა და ზუგდიდში სულ მალე 24-საათიანი წყალმომარაგება ექნება, ხოლო ქვეყნის მასშტაბით 24 მუნიციპალიტეტის 100,000 ჩვენ მოქალაქეს წყალმომარაგების პირობები საგრძნობლად გაუმჯობესდება. მუშაობა ამ მიმართულებით მინდა მოგახსენოთ, რომ გაგრძელდება რა თქმა უნდა 2015 წელსაც. მომავალ წელს 600 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება საგზაო ინფრასტრუქტურაზე. აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩკაროსნულ ავტომაგისტრალზე სამშენებლო აქტივობა 150 კილომეტრი იქნება. და დაგეგმილი გვაქვს ასევე სამ ახალ ლოტზე სამშენებლო სამუშაოების დაწყება. ეს გახლავთ: ერთი ლოტი თბილისი-რუსთავის გზატკეცილზე და ორი ლოტი სამტრედია-გრიგოლეთის მონაკვეთზე. მინისტრის მოადგილე ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესახებ